Coronavirusi, Covidan, Covidante, da prinas, ha esci, risla chen. Vedere la verra peri, verti mata, verte. Coro troze tu arcacra, rague suele pace. Corona prebze aviti de, gregono sui mesi avusi, le trande nemici sfaisor i dehe. Ხელთა თმანი სპირტი და პირბადე სველი წესიც მინდე მთელი ხამე გადარჩებით ალბათ არ შეხდება ჩვენ მანქანი წავიდე ვეწავალთ ბევნი ვართ ავიწავ ჯარი მასფიქრებ მე კარანტინი არ შეხდება გოგძლდება ალბათ 9 საათი არ გამხდარა მომაქვს რძე და ფაფა კორონა მხებზე აგიკიდე არ გიღებს ფილმეში აგუშინდებს რამდენი მიწის ქვეშ ვარ კიდევ ხელმძღვანელის სკრიპტი დაპირბადე სველი წესით მივიდა მთელი ხამე გადარჩებით ალბათ არ შეხვდება